საღამო მშვიდობისა. ეთერშია საინფორმაციო გამოშვება კურსორის სტუდიაში გენა შონია მუშაობს. საქართველოს კანონმდებლობამ ბაზიაროვას კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიანიჭა. ბაზიაროვას, რომელიც მტაცებელი ფრინველით ნადირობას ნიშნავს, არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა. ჩვენთან საუბარში არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის განყოფილების უფროსმა მაგა თაქთაქიშვილმა განაცხადა, რომ მსოფლიო წარმომადგენლობით ნუსხაში საქართველოს ორ ნომინაციას, მრავალხმიანობასა და ქვევრის ღვინის დაყენების უძველეს ქართულ ტრადიციას, წელს მესამე ნომინაცია შეუერთდება. ბაზიაროვასთან დაკავშირებით მუშაობა რამდენიმე წელიწადია მიმდინარეობს და ამის პროვოცირება გააკეთა ფაქტმა, რომ სოფლიო მემკვიდრეობის ნუსხაში არსებობს ეგეთი ნომინაცია ბაზიერობა, ფრინველით ნადირობა და ამ ნომინაციას მიერთებული არაერთი ქვეყანა. ან ფაქტიურად ეს არის ერთ-ერთი ის ნომინაცია სოფლიო ნუსხაში, რომელსაც რამდენიმე ქვეყანა ერთობლივად წარადგინა რამდენიმე ქვეყანამ და ეხლაც მიმდინარეობს მიერთების პროცესი ამ ნომინაციასთან. აღნიშნულთან დაკავშირებით ფოთელ ბაზიერებს შეხვდით. მათ მტაცებელი ფრინველით ნადირობაზე, ისტორიული და კულტურული ღირებულებების უნიკალურობაზე ისაუბრეს. ბაზიერობას, როგორც ასეთი უძველესი დროიდან მოყვება ქართველი ერი, აქედან გამომდინარე მივიღეთ ეს კულტურული მემკვიდრეობა და იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან სხვადასხვა და განსხვავებული წესით ნადირობის მეთოდები, განსხვავებული წესით დაჭერის მეთოდები და ეს დიდი დროიდან მოსდევს საქართველოს, აქედან გამომდინარე, ხო და რისი თქმა წმინდა, აქედან გამომდინარე არის თვითონ მოთხოვნა და მხარდაჭერა უცხოეთიდან, რომ ჩვენ გავწერნიან და მივიღოთ UNESCO-ში ჩვენი ადგილი ქონდეს. 2012 წელს UNESCO-მ ბაზიერობა აღიარა არამატერიალურ კულტურულ მემკვიდრეობად კაცობრიობის. 2014 წელს ჩვენ შეგვატყობინეს UNESCO-დან, რომ შეუერთდეთ ამ კონვენციას. გამომდინარე აქედან 2014 წელს ჩვენ შევიტანეთ განაცხადი კულტურის სამინისტროში. მოხდა რეაგირება. დღეს უკვე 2016 წელს ჩვენ მივახციეთ ამ შედეგს. ამ ეტაპზე საქართველოს აღიარა ბაზიერობა როგორც კულტურულ მემკვიდრეობად. კანონი ბაზიერობის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლად აღიარების შესახებ 19 ოქტომბერს შევიდა ძალაში. დღეს ასოციაცია მერკურმა აქცია გამართა, რომლითაც შეუერთა ფეხბურთის საერთაშორისო კვირეულს. დეტალები ნახეთ სიუჟეტში. დღეს ორგანიზაცია ასოციაცია მერკურმა გამართა აქცია, რომლითაც შეუერთდა ფეხბურთის საერთაშორისო კვირეულს. აქცია გმობს ძალადობას და დისკრიმინაციას. ამ პროექტში ჩართულია მრავალი ქვეყანა. აქცია იმართება ქალთა მიმართ განხორციელებული ძალადობის წინააღმდეგ მიმართული პროექტის ფარგლებში. აქციას ჩვენ ვერთდებით ჩვენი პროექტის ერთ-ერთი მონაწილის ლელო კუციას დახმარებით, რომელიც იყო ჩვენი პროექტის ოჯახში ძალადობის ხერხთა დაცვა სამეგრელოს რეგიონში ერთ-ერთი ტრენინგის მონაწილე, რომლის მერეც ჩვენი ბენეფიციარები ახორციელებენ სხვადასხვა ღონისძიებებს სკოლებში ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ და სწორედ ოჯახში ძალადობის და ყოველგვარი ძალადობის წინააღმდეგ უცხადებთ პროტესტ ფეხბურთის საშუალები და დღეს ეს ბავშვები თამაშობენ, რომ გამოხატონ თავიანთი დამოკიდებულება ძალადობის მიმართ და ასევე ვერთდებით აი ამ საერთაშორისო აქციას. ეს ჩვენს ქალაქშიც, ფოთშიც ეს პატარა ბიჭუნები, ფეხბურთელები, ახალგაზრდა ფეხბურთელები შეუერთდნენ ამ აქციას, განან ანტიძალადობის წინააღმდეგ. არა ძალადობას. მე მხოლოდ ერთ დავამატებ, რომ ჯანსაღსტოლში არის ჯანსაღის სული და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ბავშვები არასოდეს ძალადობისკენ არ გადაიხრებიან. მადლობთ. ანუ არც ძალადობის წინააღმდეგი, ამიტომ დღეს ჩატარდა კვირეული, სადაც ჩვენმა გუნდმა მიიღო მონაწილეობა და ჩვენ ვერთდებით აქციას, სადაც ფობ ძალადობს. პროექტი 6 ოქტომბრიდან 20 ოქტომბრამდე გრძელდება. ახლა კი წარმოგიდგენ ჩვენი პარტნიორი ტელევიზიების მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. კომპენსაცია აბონენტებს არასათანადო მომსახურებისთვის. მომსახურების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით ახალი რეგულაციები ამოქმედდა.
ელექტროენერგიის ბუნებრივი გაზისა და სასმელი წყლის მიწოდების აღდგენის განსაზღვრული ვადები გეგმიური და არაგეგმიური წყვეტების შესახებ მოსახლეობის ინფორმირების წესები და კომპანიების მიერ ცხელხაზე პასუხის გაცემის დრო. სემეკმა ამ სექტორებში მომსახურეობის ხარისხის გაუმჯობესების მიზნით ახალი რეგულაციები აამოქმედა. Standardების შესაბამისად კომპანია ვალდებულია მომხმარებლის მიერ შერჩეული ფორმით ელექტრონული ფოსტითან მოკლე ტექსტური შეტყობინების საშუალებით აცნობოს მას დაგეგმილი სარემონტო სამუშაოების შესახებ. სამუშაოების დაწყებამდე არა უმეტეს 5 და არანაკლებ 1 კალენდარულ დღეში. ასევე არაგეგმიური წყვეტის შემთხვევაში კომპანია მიწოდების აღდგენა 6 საათის განმავლობაში უნდა უზრუნველყოს. ასევე 24 საათის განმავლობაში შეუფერხებლად უნდა მუშაობდეს კომპანიის call center, რომლის პასუხისგაცემის დრო განისაზღვრება მათი დაფიქსირების ერებიდან 60 წამის განმავლობაში. მომსახურების კომერციული ხარისხის წესები გათვალისწინებული სტანდარტების შეუსრულებლობის შემთხვევაში კომპანია მომხმარებელს კომპენსაცია 10 დღის ვადაში სააბონენტო ბარათზე უნდა დაურიცხოს. მოქალაქის შემთხვევაში კომპენსაციის თანხა 5 ლარს შეადგენს, ხოლო საწარმოების და იურიდიული პირების შემთხვევაში 10 ლარს. ამასთან ახალი წესები საერთო სტანდარტით გათვალისწინებული მომსახურების შესრულების წლიური მაჩვენებლის შეფასების შედეგად თუ კომპანიამ სტანდარტების 90% ვერ დააკმაყოფილა, ის დაჯარიმდება. ხოლო 90%-ზე მეტის დაკმაყოფილების შემთხვევაში პირიქით წახალისდება. ეს არის საერთო სტანდარტი და გარანტირებული სტანდარტი და ამ სტანდარტების შესრულებლობის შემთხვევაში კომპანიები დაჯარიმდებიან, ანუ მათ ექნება თავდებულება, რომ გარკვეული კომპენსაციები გადაუხადონ მომხმარებლებს. ხოლო იმ შემთხვევაში თუ პირიქით შეასრულებენ ასე ვთქვათ ამ სტანდარტზე უკეთესად თავის მომსახურებას, ამ შემთხვევაში იქნება გარკვეული წახალისების მექანიზმებიც. ანუ ჩვენ კომპანიას ვაიძულებთ, რომ რაც შეიძლება მოტივირებული იყოს ფინანსურად. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ მან ვერ შეასრულა ეს სტანდარტი, ამ შემთხვევაში ის დაჯარიმდება თავისი შემოსავლის 0.01%-ით და შესაბამისად ამ რაოდენობით მას ახალი სატარიფო განაცხადის წარმოდგენისას დააკლდება ტარიფში შემოსავალი. წახალისებაც არის აბსოლუტურად საპირისპირო, ანუ პირიქით დაემატება თანხა იმ შემთხვევაში, თუ ის საუკეთესოდ შეასრულებს ამ მომსახურებას. სემეკის მიერ ახალი რეგულაციები 2016 წლის 1 სექტემბრიდან ამოქმედდა, თუმცა მოსახლეობას აღნიშნული შესახებ საკმარისი ინფორმაცია არ აქვს. უწყებაში განმარტავენ, რომ მოსახლეობის ინფორმირებულობისათვის კამპანია უკვე დაწყებული აქვთ. წინა საარჩევნო მედია მონიტორინგის მეხუთე ანგარიშში შედეგები. დოკუმენტის მიხედვით საზოგადოებრივი აზრის კვლევას დარღვევით აშუქებდნენ, როგორც ცენტრალური, ასევე რეგიონალური ტელევიზიები. დეტალები ნახეთ სიუჟეტში. საზოგადოებრივი აზრის კვლევის დარღვევით გაშუქებისთვის 11-მა უწყებოდა ხუთ საინფორმაციო სააგენტო კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიერ გამოქვეყნებულ 2016 წლის 8 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების წინასაარჩევნო პერიოდის მედია მონიტორინგის მეხუთე შუალედური ანგარიში მოხდა. აღნიშნული საქმეების ნაწილი სასამართლომ უკვე განიხილა. დოკუმენტის მიხედვით საზოგადოებრივი აზრის კვლევას დარღვევით აშუქებდნენ როგორც ცენტრალური, ასევე რეგიონული ტელევიზიები. მონიტორინგის პერიოდში ასევე გამოვლინდა ის ფაქტები, როდესაც საერთო მაუწყებლები მაყურებელს ახალ ამბებსა და საზოგადოებრივ პოლიტიკურ გადაცემებს არ აშუქებდნენ, რაც მათ მაუწყებლობის ფორმატიდან გამომდინარე ევალებოდათ. დარღვევებს შორის მოხდა პოლიტიკური რეკლამებიც. წინასაარჩევნო მედია მონიტორინგი 23 სექტემბრიდან 8 ოქტომბრის პერიოდს მოიცავს. აღნიშნულ პერიოდშიც გამოვლინდა გარკვეული დარღვევები. უკვე შეიძლება ითქვას, რომ საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგების გამოქვეყნებასთან დაკავშირებით პრობლემები აქვს კანონის სრულად დაცვის თვალსაზრისით, როგორც მაუწყებლებს და წამყვან მაუწყებლებსაც და მათ შორის რეგიონულ მაუწყებლებსაც, ასევე საინფორმაციო სააგენტოებსაც, რადგანაც კომისიამ 11 მაუწყებელს შეუდგინა ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის ოქმი აღნიშნული წესების დარღვევის გამო და ასევე ხუთ საინფორმაციო სააგენტოს შეუდგინა. ნაწილი მათგანი სასამართლოებმა უკვე განიხილეს და შესაბამისად გადაწყვეტილებები ცნობილია. ნაწილი ოქმებისა ჯერ კიდევ სასამართლოშია და უახლოეს დღეებში იქნება განხილვა. გარდა ამისა, ტენდენციური ხასიათი შეიძლება ითქვას აქვს იმას, რომ გარკვეული სამაუწყებლო არხები, მიუხედავად იმისა, რომ ისინი არიან საერთო მაუწყებლები და ვალდებული არიან ჰქონდეთ საინფორმაციო
საინფორმაციო გამოშვებები და საზოგადოებრივი პოლიტიკური გადაცემები სამწუხაროდ არ აწვდიან წინასაარჩევნო პერიოდში მათ აუდიტორიას ის საგაზეთო გამოშვებები, რომლებიც ფინანსდებიან ადგილობრივი ან ცენტრალური ბიუჯეტიდან ნაწილობრივ თუ სრულად ექვემდებარებიან მონიტორინგს. სამწუხაროდ ამ თვალსაზრისითაც იყო პრობლემები, ვიდაიდან რამდენიმე გაზეთს სარეკლამო და სააგიტაციო პუბლიკაციების გამოქვეყნების თვალსაზრისით დაუფიქსირდა დარღვევები და აქაც კომისიამ შეადგინა ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევების ოქმები და გაუგზავნა შესაბამის სასამართლოებს, თუმცა მნიშვნელოვანი არის ის აღინიშნოს, რომ სამწუხაროდ ეს გაზეთები ნებაყოფლობით არ წარმოადგენდნენ იმ ინფორმაციას, რაც საჭიროა მედია მონიტორინგის უზრუნველსაყოფად, ამიტომ კომისიას დაჭირდა ეს გაზეთები გამოეთხოვა უკვე ადგილობრივი გამგეობებიდან და მერიებიდან და მონიტორინგს დაქვემდებარებული 30 გაზეთიდან მხოლოდ 7 არის დარჩენილი ისეთი, რომელიც არ წარმოადგენს ინფორმაციას და შესაბამისად ვერ ხერხდება მათი მონიტორინგი. რამდენიმე შემთხვევა იყო რეკლამის წესის დარღვევასთან დაკავშირებული, რაც ეხება სურდოთარგმანით ტექნიკურ ნაწილს. ასევე მნიშვნელოვანი იყო ერთი საკითხი, როდესაც საუბარი იყო ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამაც იმსჯელა შემდეგ ერთ-ერთი პოლიტიკური სუბიექტის სარეკლამო რგოლზე, რომელიც იყო დისკრიმინაციული და თურქოფობიას აღვივებდა. ამასთან დაკავშირებით კომისიამაც იმსჯელა, მართალია მაუწყებელმა იმ მოტივით, რომ ეს არ იყო ასე ვთქვათ კანონმდებლობასთან შესაბამისობაში, ჩაანაცვლა სხვა სარეკლამო რგოლით, თუმცა კომისიამ მიიჩნია, რომ მაუწყებელს არ აქვს უფლება თავად განსაზღვროს ამა თუ იმ საარჩევნო სუბიექტის, რომელიც სარეკლამო რგოლი გავა მის ეთერში და აუცილებლად უნდა შეეთანხმებინა პოლიტიკურ სუბიექტს. გაიწვევს თუ არა თავდაცვის სამინისტრო წვემამდელებს? ამის შესახებ ლევან იზორია განმარტებას აკეთებს. აღადგენს თუ არა თავდაცვის სამინისტრო წვევამდელთა გაწვევის წესს? ნოემბრის დასაწყისში გახდება ცნობილი. ამ შესახებ განცხადება თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ ჯანსულ კახაძის სახელობის თბილისის მუსიკალურ კულტურულ ცენტრში გააკეთა. როგორც თავდაცვის მინისტრმა განაცხადა, დაგეგმილია კომისიის გაფართოებული სხდომა. ასევე შეხვედრები გაიმართება ექსპერტებსა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან, რის შედეგადაც უწყების სამომავლო გეგმები გახდება ცნობილი, მათ შორის წვევამდელთა გაწვევის წესთან მიმართებაში. შეგახსენებთ, რომ წვევამდელთა გაწვევის წესი თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა თინათინ ხიდაშელმა 27 ივნისს გააუქმა. მიზეზად ყოფილმა მინისტრმა განაცხადა, რომ შეიარაღებულ ძალებს ძალით მიყვანილი სამხედრო მოსამსახურები არ სჭირდება. მე საზოგადოებას დავპირდი, რომ ოქტომბრის თვეში ჩვენ დავიწყებდით დისკუსიას იმ სტრატეგიის შესახებ, რომელიც მომზადებული გვაქვს. მომავალ კვირას უკვე იგეგმება კომისიის გაფართოებული სხდომა, ასევე იგეგმება ექსპერტებთან და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრა, რათა ისინი აქტიურად ჩაებან ამ დისკუსიაში და ნოემბრის დასაწყისში საზოგადოებას წარუდგენთ 100 დღის მუშაობის ანგარის, მათ შორის მომავალი საქმიანობის შესახებ ჩვენს კონკრეტულ გეგმებს, ასე მათ შორის იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც თქვენ ახლა წამოჭერით, ბუნებრივია მომავალში ყველაფერს დეტალურად გაიგებთ. ეს არის ჩვენი უახლესი გეგმა. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. კურსორი ამით ორშაბათამდე გემჯდებოდა.